მოგიწევენ და დღეს ჩვენ ვხიმა მაგარი ვლოგი ჩემი სახლიდან. ხო, ჩემთან ეს არის ბაბი, ბაბი გამარჯობა. პრივეტ. ხო. გაბატონო. და დღეს ვქნება ჩვენ ასეთი ვლოგი, სადაც როგორც იქნა ზუგდიდში და ზუგდიდის მახლობლა სოფელში მოთოვა. მადლობა ღმერთს, მადლობა ღმერთმა. ისე გვინდოდა თოვლი რომ დედა ბუნებამ დასაწყისში დეკემბერში არ გვაღირსა, მაგრამ ეხლა გვაღირსა, მოკლედ. ძალიან დიდი მადლობა ვართ, მადლობა ღმერთო, მადლობა დედაბუნება. შეგვიძლია ვიგონდავთ ეხლა. ვიგონდავთ და რაც თავარია, ჩვენი მიზანია წესიერი, ანუ დიდი თოვლის ბაბუ ავაშენოთ. ნუ უყურეთ რამხელა თოვლია. აი უყურეთ. რამხელა თოვლია. ბარბარე? აი ეს. ხო. კარგი ეხლა კამერა განმოდის ჩემ როგორ თქვა? ოპერატორობაზე, ხო, ისევ. და რა თქმა უნდა, მოკლედ მეგობრებო, ეხლა ნუ თოვლის ბაბუას ავაშენებთ. მაგრამ მანამდე ვიგუნდავებთ. და მინდა განახოთ, ნახეთ რა სუფთა, რა ლამაზია. მოდით აქ ჯერ არ ვიწყებთ. არა, ჯერ არ ვიწყებთ, მოდით აქ ოპერატორი, თხოვს ვანახებთ, გამომწერეთ, რას აკეთებთ? ბაბი ოპერატორი, მოკლედ რა, ბიუჯეტური ოპერატორი მოკლედ, ნახეთ. როგორი რბილია. როგორი რბილია როგორი. არა, მოკლედ მეგობრებო, აი ეს გამომწერები, რომლებიც არ იწერენ არხს და ლაიქის გარეშე უყურებენ ჩემ ვიდეოებს. ნუ მაინც ჩემი გამომწერი მიყართ, ამიტომაც შეგიწყარებთ. აი ესე. ოი. ნორმალურად ხარ? იმედია რომ მაინც არ ცდი. აი, კარგად ხარ? არა, მკვდარი ვარ. არ გეგონები გამომწერებს. ეს ამოიღე კამერიდან ნაყენე. ნატეხი. აა, всё, ხა მუშაობს კარგად. კაი. ჯერ არ ვიწყებთ გუნდაობას. ვიწყებთ. და მოკლედ მეგობრებო, ეხლა ჩვენ დავაკეთებთ თოვლის ბაბუას. თუ შეიძლება, მადამ, მადმუაზელ, მობრძანდით. არ ყოფილი არ ნორმალური. თოვლის ბაბუა. აი აქ ვაკეთებთ ეხლა თოვლის ბაბუას. რას? მე გავაკეთებ სამსართულიანი მიგნება თუ ორსართულიანი? კაი, მე მეორე სართულს ვაკეთებ. всё. რა თქმა უნდა. ერთად გავაკეთებ მესამე. ბარბარე თოვლის ბაბუა ნეხანია არ გავიკეთებია და დამავიწყდა, ეს ნორმალურია. კი, მაგრამ მერე უნდა დავამრგვალო. როგორ დავამრგვალოთ? აა, უნდა ვაკატავოთ ხო ასე? მეგობრებო, ეს არის ზვავის სამი ტექნიკა, ვინც არის ის გაკეთება თოვლის ბაბუასი, მაშინ ზვავის ბარბარე იქიდან მეგობრებო, ეს არის პატარა მთა გვაქვს იქ, ნუ პატარა გორაკი ქვიშისგან. და იმაზე არის ბევრი თოვლი. იქიდან ჩამოვაგდეთ. ბარბარე, იქიდან ჩამოვაგდოთ. აი, იქიდან, გორაკიდან. წაიღე. ოპა, ოპა, ოპა. მაშა და დაფი მგონია ჩვენ თავი. რატო? იმიტომ რომ ისინი საკეთებდნენ ასე დებილად. ოპა, ოპა, ოპა. ბორბორ უყურე რა ხელა. ვაუ. ჩვენი თოვლის ბაბუა როგორ ჩანს იქნება ოვალური ფორმის თუ ასე მაგას მართკუთხა ფორმის როგორ ჩანს. მეგობრებო, ხა შევეცდები მოგიტანოთ ეს კი ბარბარე როგორ ჩანს ეს პირველი სართულია. მე თო რა ბარბარე დამეხმარე. შენი კითხე, ჩემს შეხედე თორე. შენი კაია. Oh my god, მეგობრებო, იმედია ხედავთ? აუ, გიგანტი. გვაქვს. აბადაკი დავრა შეიძლება. ბოლოს თოვლის ბაბუა უნდა დავამტვრიოთ. ხო. უი. გასა თოვლის პაპა. ეს. ოი, თავი მოტყდა ბარბარე. ბარბარე მოტყდა. ოჰო, თოვლის ბაბუა წაიძრა. ინდა, აი ესე, აი ესე, აი ესე. დედა, ეს რა ჩანდა. აა! მეგობრებო, იმედია ხედავთ ყველაფერს. გაიციე ბიჭო. ჩემს აღვირდი. გაგიჟდი ბარბარე უნდა გავწერ ხო? იქვე და? არა ბიჭო, ის ქვედა, ის ეგ შუა. ეგ შუა. ბიჭო, შუა უნდა იყოს ცოტა პატარა. მერე შუა ეგ არის. მოდი ერთად. მამა აქვს მე. მე კი მანამდე ამას შევაკეთებ ბოლომდე. სატყალი ბალა, სატყალი თოვლი აღარ დატოვა. სატყალი თოვლი ვარ. ეხა ნიკა, ეგ რომ გიჭირავს, მაგი გვაქვს ამაზე ზევი დასადები. ბარბარე, რატო ვიღებთ ამით? ეს ყველაფერი ამის თხოვნის გამო იყო, მაგრამ და ამიტომაც ამას მადლობა გადავხარ. ეხა ნიკა, მაგის აღება მოგვიწევს, რომ ამას დავადოთ. შეიძლება მოვყიდე. კი. აა. შენს მაგიას მე გადავიდე. არა, მაშინ არ მინდა. რა რაღაც არც ლამაზია. აუ, საქსის ტაკო უნდა გამოვიტანო. ხელები გამატეინა. მერე დედაჩემს დახვდება ეს და გონი კაია, ხო? მაგრამ ცოტა და გავტეხოთ, ძალიან დიდია. კი, მაგრამ ეს უნდა დავადოთ თვითონ ამას. ვიცი, გოგო, მაგრამ ძალიან დიდია. შენი. ქოდა ძალიან დიდი უნდა იყოს. ო ნო. ო ნო. მოჩა, აქ გვაქვს თავი, ანუ ყველაფერი. თავით გვაქვს. დამხმარე. მანახე, გაიწერე. ბარბარე, ვერ აიგებ, გაგინადგურდება. ბარბარე, გაგინა. მიდი, შეძლებ. ოჩახ, ბარბარე. მეზობლები გაჩნდებიან. Oh my god, ბარბარე. კარატეს დილას უტარებ თუ რა არის საწყალი. ჩვენი თოვლის ბაბუა ცოტა ხან შის. უნდა არა, არ გავანადგურებთ ხო? აი. და ჩემის რეაქცია მაინტერესებს. რომ მე მეგობრებო შორში დავდებთ ვიდეოს, როგორ გავანადგურეთ ეს. ხო. მაგრამ დროში დაგვიაღო. ვიცი, მაგრამ ხო დაინახავს მე. მე რას პროგრამას ვიწერთ? არა, იმას ამბობ, რომ მერე. ეს თოვლი ბაბუას გაამონაძვე. აა მოდი ორთავიანი თოვლი ბაბუა იყო დატარე. არა, მაშინ დილობა იქნება. მიდი შენ, აი ეს გააკეთე ეს. ცოტა აღარ მოტახე იგენით და. გამყარი თოვლი რატო? აი ჯერ არა. აბა როგორია მეგობრებო სადაც? ვაუ, ისე გავს ცოტა. მოდი ეს მაგი გავა. მე რომ იგონდავებ, იმედია თოვლის ბაბუას არ ჩამოვარდნი. აუ პირდაპირ თოვლის ბაბუას რო დაეწყო. კარატე მაიმას მაქსიმუს მაქს. რა? განუხრა. რომელი მე კარატეში ვიყავ ხანია. აუ, ეს ძალიან ეს არის. დაიმკრა. აი. ნიკოს ბრალია. არ გამედო. ბარბარე, დიდი თოვლი მაძებია. ოხ, რამდენი თოვლია. კაი. მოდი ახლა თოვლის ბაბუას სახე გაგვუკეთოთ. ოი. თოვლის ბაბუა მოძრაობას იწყებს. აუ, ნუ შეგვჭა. გაცოცხლო რა. ბარბარე, მაიკლ, ჯერ. ო. მაგრამ ბორო. თავსა გავა. მოგედი, მაიკლ, ჯერ წრეში გავუკეთე, წრეში, ბარბარე. რა წრეში ბრა. მოდი, ერთი იდეა მაქვს. ერთი იდეა ბარბარე, არ გაგვინადგურდება. სიგმა. მოდი. ეს ხა წრეში, ამისგან გავაკეთოთ პატარა წრე. მე გავაკატავოთ. ო ნო, თოვლის ბაბუა დავამტვრიე. ბარბარე, ქორაკიდან გავაკატავოთ ამას და ძალიან დიდი გახდება. ნიკა, სანამ შენ მოხდა თოვლის ბაბუას დავამტვრიე. მაიკლ, გადაგიღებული. მაიკლ, ის კარი გადადის და გავაკეთე. ო ნო. მოკლედ მეგობრებო, ისე ამ თოვლის ბაბუას ვაკეთებთ. ხო მეგობრებო. აუ თოვლი. არ ყავლია. ხო. ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ჩვენი თოვლის პაპა. გაკეთება. ჩემი ხელსა. ბარბარე ვარდება. ვერ ვიძრობ. გამეჭედა ხელში. ბარბარე დამეხმარე. მორჩა, ეხა ხოლმე ერთმანეთის ბარბარე ნახე გადავიტანე. რა ცოტა გარკვიანი ხარ. ხალხო, ხა მე თო ხელების შენ ხელებით ვიძრობ. გეზარება. ოპა. მაგრამ არა. ანუ გაკვეთილის? ამ გაკვეთილის კი. ხალხო გავცოდები ბარბარეს ბრალი არ არის, ბარბარეს ვთქვა. ბარბარეს ბრალი კაი იყოს. მე არ გავცოდები. შენ ის ხარ სტალინი. მე წელიწადში ერთხელ მიმართება. ბარბარე დამიხმარე. არა, ბარბარეს გასება არ უნდა. ბარბარე უყურე რა მაგარია. ნიკა თუ გავხსნი. ეს და ჩამოვაგოროთ ეხლა და გახდება პითაგორა მაიმუნი. მართლა ხალხათმარი განიფუჭდა. გავასვლელე. მაგრამ ტრენ უნდა გავაკეთო. ხო გავაკეთე ბატონო. ვაუ, ყოჯა, ძალიან მაგარი ოვალური. ქვევით, მოტეხე ქვევით ცოტა. წრეს გადავჭერე ჯერ გადავი და მერე მოვდახოთ. ნიკა, ეს ოთხთავიანია. და ოთხთავიანი. არა, მუტანტი გამოვა. შეგვიძლია გადავ. ადამიანს აკეთებ ახლა შენ? ადამიანის ოთხი თავი როდის აქვს? ბაბა ჩამოვარდება. ცოტა უნდა მოტეხო. შენი თოვლის და. ოი. თოვლის ბაბუა. ნიკა, მე ვიცი რა ვქნათ. მოხსენი ზედა თავი და მოვამტრო ქვედა. არ უნდა არაფერს მომპროვა. ჩვენი თოვლის პაპუა. კაი, მოტეხე. არა. ბარბარე! ძალიან დააპატარავე. არა, ვიცი. ეხლა დაგახშო. ეს დაიკავე. გაბზე დაგდე და ცოცხლად დაგახშო. დავაგდოთ თუ შევჭამოთ. მოდი შევჭამოთ. ბარბარე შეფ-პოვარი კი არ, შეფ-პოვარი კი არ აქება. შევჭამოთ. ცოტა რა ცივი ხარ. აყინული? იცები მიჭირავ. ოუ, ნიკა, შენ Oh my god, ბარბარე. ოი ბარბარე. ნიკა, გავედრე. ამას ხელში ჩავაწვე. იწვეს. ბარბარე რა ჯანდაბა არის. დაიძინე. შენ ცხვირი კი არა, ის მოვატეხე. ტანი. ტანი ხო. მე უკვე მოვატეხე. იქიდან უფრო ლამაზა. ჯო მიეწება უკვე რომ. დავიწყო. ბარბარე რატო გაბუჭო ყველაფერი ძალიან კარგი იყო. ესენი ბრალია ყველაფერი. ოთხთავიანი ადამიანი ისწრება. ადამიანი არის ხო ეს შენი აზრით? ჩემი აზრით კი, ყველაფერი ადამიანია. კარგი. თუ ნახავ ვინმე ქათამს ან იმას, უცხარი ადამიანი. ეს რო არის თო. всё. ნიკა, აი! ხალხმანშტური მაქვს. მაშინ მე გავაკეთებ თორემ ბაბუა შენ დავეხმარე. მერე მაშინ საწავიყო ახლა. დადესაბი. მაგ ცოტა ხანი კურტკაში მექნება. შენ ისევ კაი, მიდი გათვება იქ მან. შენ ჩემი ოპერატორი იქნები ბარბარე. კარგი, მე გადაგიღებ. არა იყოს იქ ჯერ არა. კაი, წამოიღე მაშინ, წამოიღე. დაქსურე. აქ მეგობრებო, იქიდან უფრო ლამაზი ჩანს. დამიჯერეთ. თოვლის ბაბუა კი არა, თოვლის კრიტინი გავაკეთეთ ჩვენ. ბარბარე! მე არ ვიყავი, თოვლი იყო. კიდე სამი წალი არის. ბარბარე, მე ხედავ ყველაფერს. შენ ბრმა ხარ. რატო გამოაგვწე გუგუ ტელეფონი რა საქმე? მეგობრები რა, ასე უნდა უყუროთ ამ მოტრე. კამე. არა, არ ვისვრი. ჭამ. ოჩა ხო რა. კაი ბიჭო, მართლა რა მაჭმევს ახლა თოლს. ეგეთი შეშლილიც არა ვარ. შენ რო გონია იმაზე უფრო დიდი შეშლილი ხარ რა. ჯო, ეხა თავსახური გჭირდება თავსახური. არაფერი. რაღაცა დქალია. მონახე. რა. არაფერი. გავჭიქო სატანა ხარ იცი? არა, მაგრამ შენ რო ხარ მაგ კი. მერე ჩვენ წავალთ მთლიან ეზოში გუნდებს გავაკეთებთ. გავაკეთებთ მერე დიდ კედლებს და რაღაც დაწყევლილია თორემ ბაბუ არ კეთდება. მაშინ დავამტვრიოთ. არა, არ გავედო. იცი რა ვქნა, დავაშენოთ და დავამტვრიოთ. შენ დაამტვრიე, მე არა. არა, მე ჩემ შვილს ვერ დავამტვრე. შვილი მიროდი. ჩემ შეკეთებულ. შეკეთებულ? თუ გაკე. ბარბარე. აა. რა გინდა? ჩემი ოპერატორი, ანტიოპერატორი კი არა. ბარბარე გაბედე. კაი, არ გადააგდო, ცხვირი იქნება ის. ცხვირი სტაფილო თუ მე აქ მეგობრებო იქნება ცხვირი. სტაფილო თუ არა გვაქვს, არ უნდა ცხვირი. ისედაც ის უნდა. მაშინ უცხვირი გვიყოლება. აი არსებობს მულტფილმი, როგორ უნდა მოვითმიანოთ დრაკონი. იქ არის უკბილო დრაკონი. ამას ერქნება უცხვიროდ თოვლიზებულა რა. გადარჩება. ბარბარა. შეხედეთ ხალხო, როგორი ღრა ისა რაღაცა ჯახანა ჯანდაბა თოვლის ბაბუა. ბარბარა, შენ და დააფასო ჩემი შრომა. კაი, დავაფასებ ბოლოს. მე 10-დან რაღაცას დაგიწევ. 10, კაი, მიდი აბა. ეხა რა ნაწერ ჯერჯერობით? ჯერჯერობით 2-ს, იმიტომ რომ საშინელებაა. ბარბარა, ის შემაჯამებელს ვიწე. ხო. კაი, რა შემაჯამებელში მე თითქმის ყველა 10 ართიანი მაქვს. ქართულში, მათემატიკაში და გერმანულში მაქვს რვიანები. ბიჭო, რა ჩუჭირდება ხალხს შენი შემაჯამებელი. შენ გეღუნები, ორიანი რო არ დამიწერო და რო არ გამიფუჭო ცხოვრება. კაი, გაგიფუჭებ. ვეტყვი ისტორიის მასწავლებელს, რომ არაფერი არ გესწავლია, ChatGPT გამოიღე. რა? ChatGPT გამოწერილი არასდროს არ მქონდა და არც კი ვიყენე. აბა მარუსა ვინაა? მარუსა არ არის ChatGPT, მარუსა არის რუსული პროგრამა. მერე ეგეც ხო რობოტია. ეგ რობოტი არ არის, ნამდვილი ადამიანია, უბრალოდ ისეთი ის, ანუ ვერ მიხვდები რა. ხალხო, მოდი ახლა თოვლის ბაბუას მე გავუკეთებ მარუსას ცხვირს. მე ვიყენებ მარტო მათემატიკაში თუ რამეს ვერ გავიგე, მაგალითად კალკულატორის მაგერად ვიყენებ, მაგალითად თუ მჭირდება 200 გავყოთ 500-ზე, ან ეგეთი რაღაც ჯანდება. თუ ეგეთი რაღაც ძნელი რაღაცები მაქვს, მაშინ ვიყენებ მარუსას. და თქვენ კიდე გირჩევთ, ბარბარა, ნუ ჭამთო. არ ჩამუშაოზე ჭამა არ შეიძლება ბარბარა. თოვს არ ჭამ. უბრალოდ ვამზადებ როდის მოგახვედრო. კაი ბიჭო, ვიტყვი. ეს მეშვის ხელს, ნახე რა უცურცხლობა ჩვის. თოვს. ბარბარე, ასეთი თოვლის ბაბუები შემიძლია ის გავხდე. რა ქვია მაგას? ძეგლსაც ვიც აკეთებს ექტივი. ხელოვნების მასწავლებლებს ვანახოთ და მოეწონება. სკულპტერი გავხდები, თუ რა ქვია ჯანდება პრომოცია. ხალხო, უყურე, უფრო საინტერესო რაღაცა ვიღაცის ძაღლი შემოვიდა. უკაცრავად. თოვლზე ისა თოვლი ბაბა. უყურეთ ამ უძახს. როგორ ბედავს ლეიტენანტი, გენერალი შარია თოვლად. ეს არის შარია, ეს არის ჩემი შვილი, გაიგე? რა ქვია? თოვლი. თავზე რაც გაწერია, მაგერო დავარქვათ? თოვლი ქართულად. ქართულად, მაგრამ მას მისი ნამდვილი სახელია სნოუ შარია მენ. ხო. ახლა უყურე რას ვისწავლთ. ჩვენ ბოლოს კარატეს ჩაუტარეთ, მაგრამ ოი, ბარბარე, კიდე გავანადგურე. ო, ნიკა, ცხვირი გავუკეთოთ? რა? ცხვირი. არა, ახლა სპატრონს მოვიდა. ეს ყინულია, ნამდვილი ყინული, ქვევით. ნიკა, ჩაგეშხაბო დღე. ბარბა. კაი, ხომ რა, ოპერატორი როგორ უშვები შენ ამას? შეუსინდის ადამიანო. დავიღალე. დაიღალე, არაფერს არ აკეთებ და რითი დაიღალე შენ? რითი დავიღალე და დადგომით. ახლა მინდა რომ ის თოლის ბაბუა დავამტვრიო მთელი ძალით. გაბედე, დედაჩემმა უნდა დაინახოს და უნდა ბაბუა არ შენ ისეთ უხდები. გაგათოვლებ ახლა იცი როგორ შეიძლება. აქ თავი თუ ეს დამტვრეული დამტვრება. მეგობრებო, ხა მეგობრებო, ხა ამას მარტო დავყევთ. ეს თქვენ ნახეთ იცოდეთ. არ დავაუზე, გაიგე? კაი, ნახოთ ეხლა რაც გავუკეთებ სამ თოვლის ბაბუას. კარგი. თუ ერთი პატარა თოვლის ფიფქი მაინც თუ ჩავარდება, ექი და? რაც გაგიტარა. მე კი სტაფონს მოვიტან და რამე კიდეს, რა ვედროს მოვიტან. კარგი, ჩვენ მაგამდე თოვლის ბაბუას ცოტა რემეიქს გავუკეთებთ. თავი გავუკეთე იმას, თავი. კარგად, შევუკეთე. კარგი. მიდი, მე ნუ ვიყო. კარგი, მოდი ახლა რა ვუქნათ ამ თოვლის ბაბუას. პირველი დავამტვრიოთ, მეორე დავამტვრიოთ, მესამე დავამტვრიოთ. სამივე ვერსია ერთი და იგივეა. მაგრამ ჯობია ცოტა რაღაცა თოვლი დავამატოთ. თორე გაგიჟდება ეგ ადამიანი. გიჟია საერთოდ. სამივე ვერსია დამტვრევა გვაქვს. მოდი ერთი. არ არის აქ. მე ვიცი რა უნდა ვუქრა ახლა ამ თოვლის ბაბუას. უნდა დავამტვრიო. მაგრამ რო დავამტვრიო მომგლავს. რას აკეთებ? რას აკეთებ? ვკლავ თოვლის ბაბუას. კაი, კარგი თავი გავუკეთე მეთქი ხო? სტაფლას მოვიტანე. სტაფლას მოვიტანე ხო? კაი. და კიდე აუ, ვედრო წავეღებამე, მაგრამ კაშნი წავიღე ბარემ. ა? კაშნი. კაშნი? აუ, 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 ვიცი რა წამოვიღე. სემო. აუ, არ ვიცი ახლა რა მოქნა ამ თოვს. მოდი იცი რას ვიზამ წავალ ამ ადგილიდან. მე სადმე სხვა გაწავიდეთ. საინტერესო არაფერი არა მაინც აქ. ნუ. საფხელა თოლია. ჩემს სახლშიც საფხელა თოლია, მაგრამ თავს ხო ვერ წამოვიღებ. მოვიტანე მეგობრებო, როგორც იქნა. ეს იქნება თავი. თავი. იმედია ჩაიდება. ჩვენ მქონდა სამი ვერსია. დაამტვრიე, შეინახე ან დაამტვრიე. ბარბარე. აი, ხუმრობ. პირველი არა, ეს რაღაც ძალიან, ნუ. როგორ შევიტანოთ რა? მე რო ვიცი, კაცო თოლის ბაბო წლები არ გავიკეთებია. მეც. საწყალი სტაფი ახლა ტელეფონით ძირს მე დავარდე. ჩვენ ყველაფერი ნამდვილი გვაქვს იქ. როგორ აი, ყურე, ჩვენ ვართ ისინი, რა ქემოგას. მაძებნელები. კაი, მაშინ ასე დამარხო. დამარხო თვითონ. ყარს. აა, ბარბარე! კი! ხო თქვი დამტვრევა მაგარი აზრი იყო მეტი? მოხვალა და შემაკეთები. არა, ახლა მიგუნდაო. არა. კი. არა მეთქი. მეთქვი კი, მეთქვი. მოკლედ ეხლა რაც გამოვა იმას გავაკეთებ და არა უშავს, ა? ნიკა, რას დავს გამზე? მე შენ სასიზღარო. ვაი, ვაი, თავი გადაურჩა თითქმის. უყურე. დრაკონის თავს გავს. გოძილა. დავეხმარე ძიმეა, ჩემი შვილი. ჩემი შვილი რამდენი კილოგრამი ხარ? 60. აივე. აი. ნიკა, რას აკეთებ? აუ, როგორი ლამაზია. ძეგლია ეს ამიერიდა. ეცით პატივი სნოუს. რომელიც მოკვდა ბარბარე მინდაძეს. პინგვინს გავს. შე პოლიცია მე დაურეკავე ხა ფიფქევის პოლიციაზე დაგიჭერენ გაიგე? ვის ელზას? ელზა გენერალია ჯერ. ანაკი სტაჟორია. ოლაფი არის იქაური პრეზიდენტი. ნუ ოლაფი არის სნოუს ქვეყნის პრეზიდენტი. ვაუ, სო ძალიან მაგარი ჭკრანია შენი ფიქრები. აუ, შევჭამე ხა. ნამდვილად არის იგი სამყარო. ამ სტაფელს შევჭამე. გაბედე! აა ბინძური შეჭამე რა პრობლემა. So, საწყალი. ტანი მოტეხეს, ცხვირი მოტეხეს. კიდე დავამტვრიო? ბარბარე, თუ გაბედავ, შენი მეგობარი აღარ იქნება, ხა მე ვფიცავ. კაი, დაიფიცე? კაი. სადაც რაღაც კულტურა გამეუნა იაკობ გოგებაშვილის თბილისში რო დგას. თბილისში კი არა, აქაც დგას. მარტო თავი უჩანს. ვინ გამეიგონა ეგეთი ძეგლის გაკეთება, მარტო თავი რო აქვს. ყოჩა. იმედია ჩემნაირი ადამიანი იყო მაგ დროსაც და აუ ბარბარე, მე ყვავილი მოიტანე და დამარხოთ. კაი, წავიდე და. არ გაბედო. აა, მაშინ კი, მომე. კაი იდეა ის. ეხლა ვისროლოთ ეს რაღაცა. გაბედე ის თავია. კაი, მაშინ სტაფილო. მოიცი? სტაფილო მომეცი ხა. კაი. ბარბარე. საწაი. მომეცი და გოგონა თქვა რა. არ ცხენია რას არ ვაკეთებ. რა ვიცი რაღაცას. ეგ არ აშვები. ხეხა ტვინს. ეგ კბილს უფრო გავს. რა კბილს? განა გაყავის ბრა საწყალი თოვლის ბაბუა. შენ საერთოდ განადგურე. კაი, იქება ის მე გავანადგურე. იმას რო გავს ტალახს. არა უშავს. გმირი იყო დაეცა. როგორც გმირი. ომში. ომი შენ ომის მეტი რა ვიცი ვერმო. კარგი. ძაღლი მეგონა თუ მეზობლები ყოფილან მე კი ძაღლი მეგონა. ო, მეზობელი დაყებს ახლა ძაღლივით. აი ეს კი მეზობლის ძაღლია. ეს მეგობრებო, ვიღაც შეჭამე. წავიდე თოვლი მოვუტანოთ ნიკას. გაბედე არ. მე ვთქვი მოვუტანოთ თქვა. აა, მაშინ კაი. იქნება და ეს ბარბარე ზომბის რატო გარ? ნიკა, თოვლი მოვიდა. ხა დავლევ უყურე, ან თოვლს როგორ დავლევ? დავლე. ამის გაგეცემა შეუძლებელი. ეხლა დავმარხოთ უბრალოდ, აი ასე. ბარბარე თოვლი მოიტანე დავმარხოთ. ნა. ნუ, ეს. აი, თვითონ შევაკეთეთ. ნუ. რას გავს ტიპი? Squid Game-ზე ძნელი ეს არის. გამომართვეთ. ჩამოაგდი, ახლა ყურე ამ ქუდს დავახურებთ. არა, არ უნდა ჯერ ქუდი, ჯერ თვალები ჭირდება. ბაშ თვალების გარეშე. ოი, ყურები გავყიდე. ჩემი კაი ბიჭი. კარგი ბიჭი, უბრალოდ კაი კი არა. რა? გვერდიდან შეხედე შენს თოვლის ბაბუას. ადექი და ეგრე. შენ მე სადაც ხედავ, იქიდან შეხედე და ძალიან ლამაზი იქნება. ვაუ, ძალიან ლამაზია. შენ თუ არ კვატს გავს. შენ ამას თუ არ განადგურებდი, უფრო ლამაზი იქნებოდა. ეხლა კი შრეკს გავს. კვატს გავს. შრეკიც კი უფრო ლამაზია. კაი. ახლა ქვები ავითი მიგრე წამოყევით მეგობრებო. აქეთ არის ბევრი კენკი. ეს იქნება. კაი. პატარა კენჭები უნდა ვიპოვოთ ახლა თვალებისთვის. რამდენ თვალს უკეთებ? პიჯაკი არ უნდა ფორმადი. ბიზნესმენი. წავიდე დავამრუე თოვლის ბაბუა. გაბედ. თოვლის ბაბუას გუნდაობას დავუწყებ ახლა მე. ჰაია. ბარბარე გთხოვდა. კაი. მერე დავამტვრიოთ. მართლა? ხო, თქვი შორტში დავამტვრიოთ მეთქი ვიდეოში. პატარა ვიდეო გავაკეთე მე შორტს ვიდეო და იქ დავამტვრიოთ. ლამაზია. მათო რა საშინელი. ვიცი. იღებ? კი. ბარბარე დამივარდა. Oh no, ტელეფონი ვარდება. ბარბარე რა ტელეფონი? შეხედეთ როგორი სილამაზეა. სად წავიდა კენჭი აქ? კენჭის ყრა მიმდინარეობს აქ ნამდვილად. ის კი არ თბილისში რო არის, ნამდვილი კენჭის. მაგრამ პიჯაკის გაკეთება არაც ისე ადვილია, შენ რო გონია ადრე. ყველანი მერე მეზობლები გაგიჟდებიან, ხო ბარბარე? ძალიან მოეწოდე. ისე თუ არ ვცდებით, ერთადერთი ჩვენ ვართ, ვინც აკეთებს ამ თოვლის ბაბუებს. მეც ვის აქვს ამის თავი. ხო. შენ გვიხარია. იმიტომ რომ ჩვენ ვართ ბაღანები. ბარბარე. ო ბიზნესმენ, სერიოზული ბიზნესმენი მყავს, გაიგე შენ? დადა, მე ხა სად წაიღე? ეგერ, უკან აქ. უკან! თოლის თვითონ შენ შულს აქ უკან. ეხლა შეიძლება მეგობრებო ბოლო შტრიხი. აბა შევხედოთ ჩვენს თოვლის ბაბუას. ძალიან მაგარია. ცოტა მოღონულია, მაგრამ არა, ეხლა შეიძლება ხელები. აუ მე ვამტვრევდით მეგონო. ბარბარე, გაბედე. დაიჭირებ ჯოხს მე მოვიტან. ბარბარე მოიტანს ეხლა ჯოხს, მეგობრებო. თუ ცდები, თუ არ ცდები, ჯოხს ეხლა მე ვიწოდები. ბარბარე, გავუშვი. ეს არის ჩვენი თოვლის პაპა. მეგობრებო. ეს ბოროია სადღაც წავიდა იქ ვაშლის ხეს. ატმის ხეს. ბარბარე! ვაშლის ხეს, ღმერთო ატმის ხეს, კარალოკის ხეს ტეხავს. მანამდე ჩვენი თოვლის ბაბუა არის აი ესეთი ლამაზი. ბარბარე ხა მოეჩვენა თუ თვალები დახუჭა. ბარბარე ღამით შენთან მოვა და შეგჭამს. დარწმუნებული ვარ. გასოსხლდება იმდენ. მომეცი, მე უკეთ, კაი შენ გავუკეთე, შენ მოგწ. ბარბარე მაპატიე. წესილა, ხო всё, ბოდიში მიღებულია, თქვაო. თქვაო. დაიკავა ეს ერთი. რა მართლა ბაბუას გავს. ვა. ასე წელი. მეცა შენ თოვლის ბაბუას აკეთებ თუ თოვლის შვილს? არ აქვს მნიშვნელობა. მე თუ ეს ბაბუა არის, მე ვარ მისი შვილიშვილი. ბაბუის ბაბუის ბაბუა. მე ვარ ამის ბაბუა. ო. არა, ამის მამა ვარ. ო. ბაბუის მამა. შენ დაელოდები, სანამ ვინმე მოვა და დაინახავს და ვაუ! ცხვირის ვინმე თუ გაუტეხავს ამას. ყველაზე პირველი მე გავიგე, იმიტომ რომ სტაფილა ჩემთან მოვა. დავამტრიოთ. გაბედე! კაი. კაი. გავბედავ. მოკლედ, მეგობრებო, მომიცი. ჩვენ ლამაზი თოვლის. აი ასე თოვლის ბაბუა არის. სურათი გადამიღე თოვლის ბაბუასთან. რა არ გამომდის სურათის გადაღება. მერე სელფი გადავიღოთ. კარგი, მოკლედ მეგობრებო, აი ასეთი იყო. აი ასეთი იყო ჩვენი ვლოგი. თოვლის ბაბუს. ბარბარე, ხელები არ მოატეხო ეხლა. ბარბარე, რა გაუკეთე ქუდს? როგორც ქუდი. თვალები დაუფარე ეხლა. ბარბარე, არ მოტეხო ქუდი საწყალს, საწვენი აი, ახლა. ახლა უყურე ზურგზე დავა. გაბედე. ბარბარე! შორტში უნდა ჩავსვა, როგორ უნდა გავტეხავთ ამას. კაი, ახლა ვიგუნდავთ. გუნდაბის დრო გვაქვს? მოდი იცი რა. შემდეგ ვიდეოში ვიგუნდავთ. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი ვიდეო თუ ოდეს მექნება, ახალ წელს აუცილებლად, შემდეგ ახალ წელს. აუცილებლად. არა. ახლა. აჰა, ახლა. ახლა ბარბარე, შემთხვევით გავადიდე, ჩემი სახე კი ვილიკანს გავს. და მეგობრებო, ხე გააკეთებს ხე. ე, მოჩა. ჩან. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. ჩემ შვილს მუჭამ. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. აი ასეთი ყურადღებიანი. ბარბარე, სტაფილს ხელი გაუშვი. ასეთი ყურადღებიანი ვიდეო გქონდა. ბარბარე ფონში კვდება, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის. ასაკეთებს უყურე. ბარბარე. მოკლედ მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თქვენთან იყო ნიკა შოუ 1 2 3 და ვინ იყო კიდე აქ? ბარბარე, ვინ იყო აქ? ვერ მოგახვედრე. ვერ მოვახვედრე. მოკლედ მე ეხა სანამ არ სუსტი მანამდე მოვახვედრე, ტელეფონი რა მიჭერავს ეგ. მიდი აბა, მიდი თუ შეიძლება. მოკლედ მეგობრებო, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, სარდლად წაჭერეთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მით უფრო ბევრი გამომწერი მყავს, მით უფრო დიდი მოტივაცია მაქვს, რომ გადავიღო თქვენთვის ახალი ვიდეოები. მით უფრო ბევრი ლაიქია, მით უფრო მალე გამოდის ახალი ვიდეოები და მით უფრო ბევრი ზაჯლაკია. თქვენ თვითონ არ გამოტოვებთ ახლობლებს. ყველას ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ყველას კარგად. ამ ხელხსნებით ვიდეოს ვერ გამორთავ, ამიტომაც ბარბარესთან მივედი. ბარბარე, გამორთებით. ნახვამდის. ჩემო ოქროებო. მუა. აუშ.